ერთი, ორი, სამი. მოგესალმებით, ძირფასო მეგობრებო. დაგიბრუნდით ყველა Resident Evil 4 remake-ით და ვაგრძელებთ, რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის გავლას. და ვაგრძელებთ რა, მოკლედ რა. რამდენი დაგვრჩა ჯერ კიდე არ ვიცი. მაგრამ ჩვენ რა მინდის? თავარია სიამოვნება მივიღოთ, ხო ეგრე არის? მოგებულებთ სიამოვნებას, თამაშობთ ჩვენი სიამოვნების გულისათვის. რა გავაკეთე ეხლა? კაროჩე, ჯერჯერობით აი ეს ხო ვიყიდე. ვიყიდე რა, ვიპოვეთ იქა. ცოტათი წავა აპგრეიდე, ფული ეხლა ბევრზე აღარა მაქვს. მაქვს რაღაცები ეხლა გასაყიდი კიდე პრინციპში აი ესენი. აი ესა მაქვს გასაყიდი 30000 ღირს, ბაო, ესაც 28000. ეს ფაქტს შაბულს და 8000-ში, ამას ეხლა ერთ ძალი ის უნდა მრგვალი მინდა რომ ჩაუდო. ხო და TikTok-ში მოვიხოდებით რა, ეხლა ცოტა ხანში კიდე ფულით ყვაზე ხართ, ხო და აი კიდე რაღაცას მოვიფიქებთ. ვა, იქ ვაფშეთა. მატერიალი დამრჩენია, ძმას ვენაც ვალე. გამოიხლა ესა ვიღოთ. ეს როგორ გამომრჩა ღმერთო ჩემო? აჰა. ოკეი, კარგი, მოკლედ. აა ну, вешли цагвафтес კიდე ერთხელ. Просто ეხა сайт მივდივარ, ეხა ის მითხარით რა. აჯანდაა შენ დავიდე. აა, ეტყობა. აი, აქ ხო. და კიდე ეს Winchester-ი ვიყიდე რა. Ну, ცოტათი ესაც წავა აპგრეიდე. ყველაზე მაგარი ის არის, რომ ჩემ პისტოლეტს და ამ ავტომატს თითქმის ერთნაირი დემეიჯი აქვს. დაჟე მე მგონი ავტომატს უფრო პატარა აქვს. არა, ისე. აა თუდის არ მე მეტყვაც მეგონა რომ პისტოლეტის წყვეებს ისვრიდა. არა, აღმოჩნდა რომ устранить серьёзную опасность с панца шпинели восмазлевен. რაღაცა პრობლემაა რაო? ბიჭო, главный зал და ბიბლიოთეკაში. ბიბლიოთეკა და главный зал. ის ვირთხა არის მოსაკლავი და არის უსიპალნიცაში. უსიპალნიცა საჯანდაბაშია საერთოდ. ბიჭო, მოიცადე, ეგენი შპინელები მჭirdებათო. ეს დვორია. ბიბლიოთეკა. აი, ბიბლიოთეკაში, ბიჭო. კაი, მოდი მე ხაცავ ბიბლიოთეკაში. თქვენ ალბათ არ შეგაწყვეთ ახლა მე თავს ამ ვირთხის ძებნაში. ნახავ თუ მოძებნე ვირთხას და დაგიბრუნდებით მეგობრებო. მე ახ ვირთხა აქვე აღმოჩნდა და იქცა გუამად. ამიტომ ჩვენ ახლა წავედით უკან. კარგი, ახლა სად არის უსიპალნიცა? ახლა ეგ უნდა ვიპოვო, მოიცადე ერთი. უსიპალნიცა საჯანდაბაში. აი აქ არის ის გასაღები.
Эхо, мы дивар тусипали не саши, да? Я могу не якам косы, эхо, вигаться мусаклави. Я буду вашим инквизитором. Не ожидали? Бог, чем не рабхала? Бог, мы с вами мартха, бичо. Вообще не гижит это. Чеми, Гай Николай, то вайме чеми. Весь года виртуа, походу. Давай, ха. Откуда моведи? Моведи, моведи. Ага. О, майца. Кацарават. Эга, ну да, мекнахо. Как раз укуре. Замасвен на цвале. Опа. Опа. Майца, опа, опа, ахе, опа, орбзда урятаси гахта дзмао. Так, эха, эс, нама садунда гаварт кам чеми сасва. Ама саваравдот зуркши унда мовард ка. Так. Сара Периари Лепс. Эхе. Эхе. Эй, да, харале. Вари, варале. Варале, вари, варало, вари, варале. Так, мы вгони. Эрти. А мы с дромови, да? Каву блоке походу. Thank you.
ჩემი კაი ნიკოლაი. ეს რა იყო ბიჭო? ჰუ. კაი. Окей, ეგ არის რა. დავით ახლა სპინელებზე წავიდეთ. Понял просьбу. Отлично. Ага. Ты молодец. Мадлюба. Мадлюба. Что могу предложить? А ახლა ჩვენ გვაქვს უკვე ბევრი სპინელი და даже შემიძლია спец заказის купоны выкидо. Рубелец рагаца. Что поделаешь, старость не радость. Гарам чирдеба. Нарвици ра. Ара зато შემიძლია გავყიდო ესენი. Готов купить почти всё. Доқела да доқанқаранто. Что это всё? Улучшениеби. А. Шекетеба гуинда. Шекетеба гуинда. А. Автомати ალბათ უნდა შევაკეთო, ხო? შევაკეთოთ რა. დავაწუნინოთ, იმიტომ რომ 2.10 აქ ახლა ჩემ მაუზერს და 2.30 ავტომატს. ავტომატს ხო უფრო მეტი დემეჯი უნდა კონდეს. ეს ღირს 45000 ამის და აპგრეიდდება, ეს 36000. ამიტომ მოდი ჯერ Короче, это очень тонкая работа. А игра джобия. Так, айс выкидот. Этот товар у меня есть не всегда, чужак. Угу. Больше не меньше, верно? Рагаца. У азорбев шхварав харджав фул сервис. Хорошее оружие компенсирует недостаток навыков, друг. Лазерный прицел их. Что, что? Как вам удалось добыть все это? Лучше не спрашивай. А, из пистолета сари, походу, автоматически саргам отгеба. Короче, ჯერჯერობით არაფერს არ შვებით. ჯერჯერობით ეს იმითო ვიყიდე, რომ არ ვიცი ეს იქნება თუ არა, ამით პოსტა ვინჩესტერის წყვეების დაკრაფტვა შეგვიძლია. აი შევინახა. და წავედეთ რა. წინ თავს გადასავლების აკვენ. Майсель, сада это гадасавлеби огонд. Мм. Эмгони акарим. О, а эскареби гвакасах. Так, а кета гвак ганзи. Эй! Хуеби, бичо! Шенгена цвале, шенамина, ха, шенамана кена. Шена, шена, шенамана кена, шена. Так. Сигары, бичма, нахер. Вамос, рамхела разбросил.
Ტყვიები რო აღარა მაგ ვინჩესტერის ძმაო. მაშინ ფისტოთ დავიდეთ. აბა, აბა გამოდი ვის უნდა დღვია ჭიპში. Ой, мечу. Ахал на вот на ахал ахали на этих сахиобеби чита вообще. Шакетили так, короче. А, хедан. Оп, ара, эфит. Оп. Ой, гада, у тебя чё? Это дарьяк. Ганзеби. Уеби. Окей. А, да, майца га... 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 Окей. О, хилик, ай, ма. Хилик, ай, тема. Вау, хилик, гинда. Хилик, гинда. Гинда, гинда. А, мой сады. Оп. Рарик. Хрен его знает. Равно до меня, ха. Ха. Пурсулика. Юль. Спустя 2 года после моего пробуждения. Господин Рамон доверил мне поистине Богу угодное дело исправить изъяны нашего человека. Короче, вираться. Рамон Маурат там овалао. Короче, вираться, вираться с камнида. Жарац монстр за себе лапара кира, короче. Жаре бехай, по деталу, чак и тхо, да чавек и тхо. Мезаре, батема. Мой чад, дебидо. Да, ехала акховард. Акховард. А, ай, ибе. Вам да не бихать, вы чё, да, ебать? Ого, Рамон, сюда будет инспекторов позвать. Ищи. И меня даукали бузы. Бузы дакула гинах ят, вы чё? А? Куда? Шублись. А, вакра. Рад приеби мне копа, бичо мне.
Эс рага ари, бичо. Шени дедат. Окей. Уу, ща ми той! Я зашли не лебал, ты чё? Именно Кареба, да Кареба, бичо. Ой, мира, здесь, бичо. Вот, готов, бичо. Хелкумбара. Мбаляхи. Амасубаши арапери арсад агардаметева. Мале. Сейчас я распою бы хоргавак, это вот масвена свали. Ара, айца, дайг, бичо, дайг, вах, чем я гань. Вар, мега давай бить, бичо, тхе. Так, гавак этот, Винчестер распою бы. Эгре. Пишто струеби гавак этот. Ну гавак этеп чудам чирда и токши джерара. Давай рагат хути труя пишто си виповнет. Токол ганамати пчху. Ага, и кавару мы сосулили вот змау. Именно, у гайге, ауч. Эхла, когда он дальше ему уваро. Задам им на магис дедовати, бичо, рамбави лабиринт тебе. Гулсану михет кавт. Ама шо баш сапиро не био, и кетуре био, а кетуре био, с рагаца чамо сакрави ари, мара. Ой, ца, бичо, дабла. Пеш дарча. Рагаца звирпасе улёба. Ай. Ну ак пулеби. Ак. Какой-то жук. Хочо. Чочо. Чочо, чочо. Хочо, хочо. Короче, их там на целый там сейчас составили. Да, мере.
აქედან ჩამოვედით, ხო? ახრენი ბუზნაიც აიდან ჩამოვედით. არა. აქედან походу არ ჩამოვედით, ძმას ვენაცვალე. აჰა. გაუკეთე მაგის. კიდე მოდიან. რამდენი ხართ თქვენი კარგი კეთილები, ჰა? რამდენი ხართ? აკე წითელი ბალახია. წითელი ბალახი გადავურიოთ. აა, ორი პლანეტა შემიძლია ერთ მომენტში გადავურიო, походу. კაი, გავითვალისწინებ. ნუ თორამე პისტალეტის წვევს გავაკეთებთ. მე მგონი აა, ქვემოთა სართულზე დამრჩა. აკაც არის ჩამოსაკრავი ეს. დავარაუდო თუ ორივეს უნდა ჩამოუკრა ხი უზნაიყ არა მე მგონი აი აქ მაგ ბიჭო არა აქ არა თუ აქ დაი ჩახტი აბა სართული ხო ეს სართული სწორია ეს რა იყო? ბიჭო. აი! ეგარი აი ხა შეგვიძლია წავიდეთ და ჩამოვკრათ. ჩამოსაკრავსა. აქეთ ხომ ნაღდად არაფერი აღარ დარჩა. ასალუტი, გასალუტი, მოსალუტი. ნაი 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 ნა მიდი მოვდივა დავაი აა და ახლა მეორე უნდა გავხსნა ხო ოხ შენი რა გინდა ეს საიდან მოდიან ხოლმე ეს დააფეთქებულები ხო? კაი, ჯერ არ გამოვიყენებ ხილსა. აუ, აი გამყიდველი ყავს. მე მგონი ახლა ამ კიბეზე უნდა ავიდე. აუ, არა. აი იმ კიბეზე უნდა ავიდე. მე ჩამოკიდებულ კიბეზე.
Ой. Айца. Ну, рад команда. Эхай мне оверсет чаму, у тебя тогда има сизо. А, боится, дебучо. А, кори кареби копила. Эрти ез, да эрти игит. Эндео. Свервает, окей. Но мега давай. Ай, базарьярари. Товар холмак тресат. Да. Мистер Кен. Твоя принцесса весьма упорна. Должен сказать, она доставила немало хлопот. Шема принцесса Беври Хатабала Гамуицу, я ум, Маграму. Маграму. Маграму, Гайге. Маграму. Эха босс файт им экнеба, турахтеба. Арвар ми босс файт истис мзад. Адгац нахет куеби бичо. Реди козге. Ай як. Ай. Поищу способ опустить мост. А, хиди унда. Ай, мы видите, опа. No problem, no problem. Хидит давушвит. Тунц, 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 тунц. Аба мой да джабана папа. Я не хобр мне биариан, бичо. Кухе.
Ой, деда. Арвенуте буди рокше му варте буде ще мискатан греул. Ой, ой, ой. Так, арес ერთმანეთს ჩემი. Расист рапид мозраобт, ткобени дедац. О, чеми. Махшени, деда! Ах!
Вах-вах-вах-вах-вах-вах-вах, пынды дац. Stop it, Jenny! Moko da. Esti moko da. Moko da есть чем из сайз, чем из рага. Иди башен да мертуха. Эсрагаца имаса гавс. Карки. Пау, ау, ეს შეიძლება უნდა გამოგეყენებინა ალბათ, უნდა გაგესროლან რამე. Оп, оп. Зао. Ау. Арбалетის. ესენი რატომ მომწეს, ეხლა დამჭირდება, დავიჭირო? ეს რა? А. Хе. Майсаде бичо раме ხო არა მაგ კიდია გასაღები. А. Майса. Жибиздана. Жибиздана бижо? Жибиздана тое. Короче, Винчестерас твоеби гвинда. Ყველა ვარიანტებში. Alt вачерт. Эс არ შემიმჩნევია რომ მქონდათო. Вообще ადამიანი. Эс ამივსებს ბოლომდე, ხო? კი ბატონია და. Ბიჭო, მაგარია რა. Მაგარია, ბიჭო. ა, ეტასკე ფიცები, ბიჭო. ეტა მოვაჩნი. Гиндат ვერ გავიგე ბიჭო, მაინც არბალეტი უნდა გადმამაღებინოთ. ა. Так, მე მგონი ყველაფერი გავხსენი походу და იმას ვქენი. არაფერი აღარ არის ასაღები, ხო? Стоп.
А, гибиз. Гаукиди, кацу. А, айкиди, окей. Хопа. Дентио. Короче, мемгон, я денци, ми то мазлебе ноти, тон гаакете труебио. Кай, мемгон, як морчит. Там, где мам стаук, но таки дер ка. Кацан. Найс тема. Эшли. Эшли. Леон, армохуйди, армохуйди, ахлос, армохуйди. Втхилат. Рари, если. Как зелит? А, да. Ну, гвети нахм, да, Геби. Усугубляешь свои страдания. Чубья так бы морщило, да, упро. И он отикнет по кола апрели. Кура со спальни. Ай, маги сдедовать или то. Эсрага и багак. Nos despedimos, señor Kennedy. Так, там догадался, были бы грзель, да, барат к вам, да, хом, я говорю, бо, ха, чем я кай, не каляй, то. Держись, Эшли. Гамма, где Эшли? Я иду к тебе. Мешентан мова. Мешентан мова. Мешентан мова. Ой, мэ. Фу. Адмирдиор. Балах. Балах плюс балахи. Акра гасасулели арари. Ари. Иди. Игре. Опа. Опа. Удачно приземлился. Угу. Почал. Так, а когда переясаги были на миру, я работал. Мемера, шемидзали, ахальхо. Раха, да, да, дисика. Что они рагаца?
რა იყო ესა? ხელა რაღაცა იყო ესა რა, არის ბიჭო. საფშირონი. რა ფეხა იყო, ბრატ, შენი ფეხები იყო. არ ჩატყდე, არაფერი არ ჩაინგრე. ვაი, რა. ა, მოიცა. დაიცა ძმა, მე გადავე ბით. ახუნდა ჩავხდე, ბიჭო, ხوار გადაირიეთ, ბიჭო. და და გაძურმა საით. გიგა იმა იულა თაკუნებიან ეს შემისებიო. так იქეთ რამე შეიძლება იყოს, არ ვიცი, ერთი მაგათი. ვაიმე, ამერია გზა საითკენ იყო, აი იქეთ არის მგონი. ერთმა ტყვიამ დააგდო ბიჭო. ох, чеми. вах, чеми димплимпинто. э. хевзито. მოიცა, ეგ გადავისხა თუ? აა, ყვითელ ბალახს ავიღებ ახლა მე. კაი, ხა ეს იყოს. ეს თავზე ხილია წეს. აა, იაკეთკენ უნდა წავიდეთ, კიბი არის აქ. чёрный окун, чёрный окун. Пенша гвизлия. Давкрафтот. Пистос ткуеби. Угу. რა შეგვიძლია, ვინც არა, ვინც ეს წერას მეც ვერაფერს ვერ აკრაფტავ. ეს პესეტები ჩორნი ოკუნს ვერ ვიღებთ, ბიჭო? რატო, რატ? სამი უნდა ჩორნი ოკუნს, სამი ადგილი ჭირდება. ჩემე კაინი კალათო.
Εσύ ρε πειράτσι. Μην σας θέλεις που έψω έρθα βέρα από βέρα πες βέρα. Βέρα πες βέρα κρυάμπτ άμπτ. Και όρνη όκουνη, ας το σου λάτ βιτσιλό με λίθερο ζήμα ρε είσαι. Δεν είναι νόμερ σκόκα, βρήμην η πρόσφαση έχω καμνήσει. Από το μηχανικό ήταν τσακτάμ και τσάμ και τέσο. Ερμόνιο, πήρε λίγα он был так, если ты статьи хоро, все улицы аршает, то друзья Амбилардо тоже. Мере Амбилардо смог, да? А мере Коля да и хоца. Господи, да что? Зато это рис присвоит. Астовац! Инчу, хамар! Шенген отвали. Шенген отвали. Шенни чириме. Мере бичо. Ор, мега. А, бала. Балах я греве шеву эртот албатайям ара. Окей. Заведит. Там иска да гули, бичо, ра! Эса, ха ха ай, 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 ау! Ай, я да! Ра, я да, джандаба да дозана! Э, бичо, чам цертан ми видит, ра! Виртха! Миндорши балаха булахаши, а мусули хоти тели балахи. На-на-ни, на-ни, на-на-ни. На-на-ни, на-ни, на-на-ни. Опа! На-на-ни, на-ни, на-на-ни. Шансы я дарю, хоть данит. Рамуреби. Бетм. Каведит мем гони. Дамкаш. Ես ուչ է սարեց կսաշու ալեպա։ Պուշկի ի գրուշկի ռիվմույութը նիզրյա չուժակ։ Ո, մեծ մի խարի է շեն ինդանախով։ Աբա ունախով թրագակ։ Պրիվետ։ Ու, շտո պկուպայեմ։ Գադաշալ է աբա։ Գարանչիրույու, ե Ուղղ պերիգի վեկաքրա պրինցիպշի, հոմ, դատո չու են նախի շեգուզ լարեի բիգավուկ իտոց, բիչո նախի, ո, ոպա, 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 ակտրտ, ու ակրամդենի է, չասասմելի, ոպա, ձմա,
ОПА, где мартовые шары, АС, ОТХМОЦИ, да, и МАШИРУАМ ДЕН РАГАЦЕВ ЧАУСАВ, а и РОГОРЦАК ЧАУСИ, ТИСАМУ ЦИАТАСИ, ЕСЕ КИДЕ ГАХТЕБА, да, ГУЭКНЕБА, ОРАС РАГАЦА ТАСИС, АГЕБИС САШУАЛЕБА ГУЭКНЕБА ЗМАУ. ОЭЛАПЕРС ВИГИДИТ, ЗМАУ, ИМЕННО ОЭЛАПЕРС ВИГИДИТ, РА. Итак, чем я могу тебе помочь? Аккуара передамады. Понимаешь, не все можно купить. Гавак этот. Удачи гавак тебе, этот. Чужак. Короче, данный бил на гавке до техла первый рикши. А чем пехебат меня? Драгоценности не пригодятся тебе в гробу. Гавки до кухонный нож. Так. Карманный нож и хорицали авик. Я ра. А, ки, я говорицали ма. Карманный нож. А если гауп идут? Так, так. Это однозначно мне пригодится. Чем еще могу? Кай. Приходи в любое время. Ай хла, ак шева челот, мегобребо, эс серия, да шемдек серияши гавак зелот, уку имитору саат деметия дабу диалог тито. Могале дравици ми удиват, нел не лацеин, увайдзе бетешлис, да виповит, а саат таво. А таво виповит. Егар, аба хе даба хо, мегобребо, лайки, дислайки, гамо и целет архи, да, видео сукурец, я залюблю загорать болом, где я даю их варе байс аркс. Эгар, все, борча. Видим, мало покурда, потому что ты скидал. Абахо, табе, ты, чао.